კიდე დიდხანს ითმინეს, ანუ მათ პირველივე დაბომბვისა სარაკეტო დარტყმისას განაცხადეს, რომ იტოვებენ უფლებას საპასუხო ქმედებების. დიახ. გარკვეული პერიოდი თავს იკავებდნენ დარტყმისგან, მაგრამ დღეს განახორციელეს, იმიტომ რომ მიცით რა, გუშინ წინ გავრცელდა განცხადება პეზიშკიანის პრეზიდენტის ირანის, რომ ჩვენო ბოდის უხდით მეზობელ ქვეყნებსო, აი ეს რაღაცაში შეიქმნა ვითარება და დავარტყითო და ნანობთ ამის გამო და აღარ გაგრძელდება ეს დარტყმა და მაგას მოყვა რამოდენიმე წუთიც გასულა მორიგი ტალღა დარტყმების და ეს ისეთი ახლა სიმართლე გითხრათ ამ ოპერაციაში რომელიც მიმდინარეობს ეს არსებითად სამხედრო თვალსაზრისით ბევრს არაფერს აწყვეტს ანუ რეალურად არის სიმბოლური აქტი ანუ საპასუხო აქტი სავარაუდოდ შეიძლება მას მიბაძონ ურის სხვა არაბულმა ქვეყნებმა, იორდანიამ დაუშვათ კუვეიტმა, საუდის არაბეთმა, ერაყმა არ მგონია, ბაჰრეინი და ომანიც კი გახდა დარტყმის, ასე ვთქვათ, სამიზნე, ომანი, რომელიც იყო შუამავალი მოლაპარაკებებში მოგეხსენებათ, ძალიან კეთილგანწყობილი, ყველაფერი გააკეთეს, რომ აქამდე არ მისულიყო საქმე ბოლო წუთამდე ასე ვთქვათ, აგრძელებდნენ ამ მედიატორის როლის შესრულებას და აცხადებდნენ, რომ ვითომ რაღაცა პროგრესი არისო მოლაპარაკებებშიო საგარეო საქმეთა მინისტრი ომანის აცხადებდა. აი ესეთი ვითარება არის. შემდეგი შეკითხვა. კი ბატონო. და ბატონო შემდგომი რაც მინდა გკითხოთ, ტრამპმა თქვა, რომ დაახლოებით 4 კვირა შეიძლება გაგრძელდეს ეს ოპერაცია და ჩემს წინა რესპონდენტთანაც საუბრობდით, რამდენად შეიძლება ვითარება ისე გამწვავდეს, რომ სახმელეთო ინტერვენციაც გახდეს საჭირო ირანში და ეს რაზეა დამოკიდებული, ესეც მნიშვნელოვანია, ირანის ინტერესებში შედის თუ არა ამ კონფლიქტის გაფართოება და გაჭიანურება მათ შორის ეს კითხვაც მაქვს. იცით რა არის, ეხლა ირანის ინტერესში შედის თუ არა და საკუთრივ ირანის სახელმწიფოს ინტერესში შედის თუ არა და მისი რეჟიმის ინტერესში ეს ორი სხვადასხვა რამე არის რა რეალურად აცდენილია ერთმანეთს. ეხლა რა თქმა უნდა ირანს რაც შეიძლება მალე აწყობს მშვიდობა და ნორმალურ ასე ვთქვათ კალაპოტში დაბრუნება ოღონდ ამ რეჟიმის შეცვლა. ეხლა ეს ამ ეტაპზე ნაკლებ რეალური ჩანს, თუმცა 60 კვირაში ამ დაბომბვების მერე შეიძლება რაღაც რადიკალურად რაღაც დღეს შეიცვალოს რაღაც საათებში, რადიკალურად შეიცვალოს ვითარება, თუ თქვათ იქ აღმოჩნდა ძალა შეერაღებულ ძალებში, არ აღმოჩნდება ეს რა თქმა უნდა ბასიზში და აი გუშაკთა корпуსში, რომელიც არის ერთგული ამ რეჟიმის დასაყრდენი და აი შეიძლება რაღაცა წარმოიქმნას ვითარება, როდესაც ამ კოალიციამ ნახოს შიგნით დასაყრდენი, რომელსაც დაეხმარება. ეხლა რეალურად ეს 3-4 კვირა, რომელიც ტრამპმა განაცხადა, ეს არის საჭირო იმისთვის, რომ ირანის ასე ვთქვათ, სარაკეტო მრეწველობა, რაკეტების, ბალისტიკური რაკეტების და დრონების მარაგები, ეს ბირთვული პროგრამის რაღაცა ნარჩენები და აი ეს რეპრესიული აპარატის ინფრასტრუქტურა მოანგრიონ. ამის შემდეგ აი რატო აიღებენ 60 კვირას, იცით, ერთი კვირა მიახლოებით იქნება იმის გადასაწყვეტად, ანუ რაღაც პაუზას დაიჭერენ სავარაუდოდ და შეხედავენ ვითარებას, ანუ შეაფასებენ უკვე მიყენებულ ზიანს. თუ ეს საკმარისია იმისთვის, რომ ანუ თავი ანუ ეს ერთი კვირა რაღაც შეიძლება გაიყინოს ეს არა, გაყინო არ იქნება, მაგრამ ინტენსივობა იკლებს და რაღაც შეფასება. ეს მე მგონი შემცირებულია რა? არის პირიქით. პირიქით და ეს 2-3 კვირა მოიმატებს. ანუ იმიტომ რომ ბანკია, სამიზნეთა ბანკი არის საკმაოდ ფართე, მათ დაბომბვას, ანუ ათასობით სამიზნე არის და ძალიან ბევრი, დრო დაჭირდება და ეხლა სავარაუდოდ აი ხვალზე შეიძლება დღეს საღამოსვე უკვე სტრატეგიული ბომბდამშენები ფაერფორდიდან, ინგლისიდან და დიეგო გარსიადან, ასე ვთქვათ, ის რა ქვია, ინდოეთის ოკეანიდან ჩაერთვებიან, ესენი უფრო მასიური დაბომბვისთვის არის ეს განკუთვნილი ეს თვითმფრინავების სტრატეგიული თვითმფრინავები, მძიმე ბომბდამშენებია და უფრო ძლიერ და ინტენსიურ და უფრო ხშირ დარტყმებს მიაყენებენ. ანუ პირველი ეტაპი იყო ეს ჰაერსაწინააღმდეგო თავდაცვის განეიტრალება, სარაკეტო სისტემების აღმოჩენა განეიტრალება. იქ საზღვაო ფლოტის ჩაძირვა. ეხლა ამ ეტაპზე არის აქტუალური, რომ ორმუზის სრუტეში ეს ტრანზიტი ენერგომატარებლების მათი უსაფრთხოება უზრუნველყო პირველ რიგში. ამისთვის არის სანაპირო
ზოლზე ესე იგი რაღაც სამიზნეები გასანადგურებელი გემსაწინააღმდეგო რაკეტები იქნება თუ რაღაცა კამიკაძე დრონები, წყალზე და დრონები თუ ასე ვთქვათ ჩვეულებრივი რაღაცა ნავები, რომელიც ელემენტარულად დატვირთული არის ასაფეთქებელით და შეიძლება შეეჯახონ ამ რა ქვია იქ მოძრავ ტანკერებს. ხო, ამის გარდა პარალელურად გრძელდება ის აი ხო გეუბნებით, რაც არის გეგმიური, ასე ვთქვათ, რაც სამიზნეები აქვთ გასანადგურებელი, ეს არის პროგრამა მინიმუმი, ამას რო დაასრულებენ, მე შეხედავენ ისიც რას, რომ აი თუ შიგნიდან ხერხდება რაღაცა დასაყრდენის პოვნა, თქვათ, შეიძლება აი ქურთული მხარეზე იყო ლაპარაკის, მაგრამ მე ვფიქრობ, აქ მაინც ძირითადად უფრო დიდი ქალაქების, დედაქალაქის ურბანული ზონების, აი რაღაცა პროგრესული, პროდასავლურად მოაზროვნე ახალგაზრდების და მათ მიმხრობილი, ასე ვთქვათ, გარკვეული ჯარის რაღაცა ქვედანაყოფების ერთობაზე არის საუბარი. აი ამათ გამოფხიზლებას და ამათ გამოსვლას ელოდებიან არენაზე, იმიტომ რომ ეს იქნება ძალა, რომელსაც მე ისინი დაეხმარებიან მატერიალურად, საავიაციო მხარდაჭერითაც, ანუ და ეს ფორმატის შეიცვლება ასეთი დაბომბები აღარ იქნება, იქნება ეგრეთ წოდებული უშუალო სახმელეთო საჰაერო მხარდაჭერა სახმელეთო ძალებისთვის. მაგრამ ამისთვის არის და კოორდინაციას დაალაგებენ შენ ამ ძალებთან, რომ ერთად იმოქმედონ აი რეჟიმის დარჩენილი, ასე ვთქვათ, რაღაცა ძალების წინააღმდეგ. მაგრამ თუ ეს ვერ მოხერხდა, ხო, მაშინ იცით რა არის, ხა არის მეორე არჩევანიც, რომ ზოგადად გაანეიტრალონ ირანი გრძელვადიანად როგორც საფრთხე რეგიონისთვის და განსაკუთრებით ისრაელისთვის. ხა ეს მოგეხსენებათ ერთობლივი ოპერაციაა ისრაელის და ამერიკის. შეიძლება ეს მოხდეს. აი ეს შეიძლება რიცი ხა ნებისმიერი ხელისუფლების საყრდენი არის ეკონომიკა, რაღაცა ესეთი ყველა ქვეყანას აქვს რაღაცა ისეთი დარგი, რომელიც არის მისი ფინანსური შემოსავლის წყარო, ძირითადად ხა ირანში არის ნავთობი და გაზი, რომელიც დასანქცირებულია, მაგრამ მაინც ყიდიან დიდი რაოდენობით, აი ბატონმა ნიკამ აღნიშნა თქვენ წინა ეთერში მყოფმა, რომ სტუმარმა, რომ ანუ ისინი ყიდიან მიახლოებით დღეში 5 მილიონ ბარელ ნავთობს ყოველ შემთხვევაში ამ საბრძოლო მოქმედების დაწყებამდე ყიდიდნენ, ძირითადად 70-80% მიდის ჩინეთში. და ამას რო ყიდიან, აი ეს არის შემოსავალი, რომლითაც აიმთავიან თან ბასიჯებს, აი ჩვენთან რო ტირუშკებს ეძახიან, აი ეგეთი რაღაცა პარტიული რაღაცა ძალოვანები არიან და ეს გუშაკთა კორპუსი, რომელიც აი იდეოლოგიურად და ის არის აი მების, რა ქვია, ფუნდამენტალისტური, ამ ისლამისტური რეჟიმის საყრდენი. აი ამათ აფინანსებს აი ამ თანხებით, რომელიც აქედან შემოდის. თუ ამ ინფრასტრუქტურას მოუსპობენ და ეს შესაძლებელია, მაშინ იმდენად დასუსტებიან, რომ იქ სტაბილურობა ვეღარ დამყარდება. ცუდი, ანუ არჩევანი რა არჩევანის და დილემის წინაშე შედგას დასავლეთი, რომ თუ ამას გაუნადგურებენ, მერე დაუშვათ იქ რომც მოხდეს და რაღაცა გაჩნდეს შანსი დაუშვათ ხელისუფლების ცვლილების, იმ ხელისუფლებას დახვდება გაპარტახებული ქვეყანა, გაპარტახებული ეკონომიკური და ინფრასტრუქტურით, რომელიც კაიხანს ვეღარ დაალაგებს იქ, იმიტომ რომ მასაც დაჭირდება ხო ფინანსები, ხო 90 მილიონიან ქვეყანას ვერავინ ვერ აიყვანს დოტაციაზე და ეხლა ვერ ხო, ამიტომ თვით რაღაცა კმარი უნდა იყოს. ეხლა თუ გაუნადგურეს ის საბადოები, გადაუმუშავებელი ისა გადაზიდვის და იმის ტერმინალები და ყველაფერი, მე იმის აღდგენას დაჭირდება წლები და მილიარდობით ინვესტიცია და აწლევლები და ამ არასტაბილურ გარემოში კიდე იქ ინვესტიციას არავინ არ ჩადებს. ანუ რაღაც ერთგვარი როგორი არის, იცით, რომ მაშინ უნდა გაწირო რა ირანი, აი როგორც სირია 10 წელი თუ მეტხანს სამოქალაქო ომის მორევში იყო და ნუ აი სისხლისღვრა და არეულობა იყო, რაღაც ეგეთზე გაიწიროს. ამ სცენარს უშვებს შტატები, როგორ ფიქრობ? შტატები, იცით რა, შტატებს ეს ნაკლებად სურს. ისრაელი მაგალითად ეხა ანუ არაფერი ცუდის თქმა არ მინდა, რაღაც უარყოფითი კონოტაციით კი არ მომხ, მაგრამ ისრაელისთვის რა თქმა უნდა უფრო ყველაზე მთავარი არის მისი პირადი უსაფრთხოება. ახლა ირანი ოფიციალური პოლიტიკა ამ რეჟიმის ყოველ შემთხვევაში არის, რომ ისრაელი არ უნდა არსებობდეს და ზღვაში უნდა გადააგდონ, გაანადგურონ. ანუ ეს და მერე ქმნის ისეთ შეიარაღებას და ისეთ პროქსები ყავს იქ რაღაცა ტერორისტული ორგანიზაციები რეგიონში, აი ბალისტიკურ რაკეტებს და ბირთვულ პროგრამას რო ანვითარებს ძირითადად იმისთვის აქ, რომ ისრაელი გავანადგურო. ეს დეკლარირებულად ღიად აცხადებს ამას. ხო და შესაბამისად ეს მისთვის ეგზისტენციალური საფრთხეა. ანუ მას ახლა ურჩევნია სიტყვაზე
დაანგრიოს ბოლომდე ირანის ეკონომიკა და საფრთხე მას ეგზისტენციალური საფრთხე არ ქონდეს და მხოლოდ ტერორისტულ საფრთხეს ასე თუ ისე უკლავდება. ან იდეალურ ვარიანტში რა თქმა უნდა ურჩევნია რომ რეჟიმი შეიცვალოს ისეთით რომელთანაც აი მათ შორის ეგრეთ წოდებული აბრაამის ხელშეკრულებას გააფორმებს და აალაგებს დიპლომატიურ ურთიერთობას და აღადგენენ აი შახის დროს რო იყო რაღაც მათ შორის მოკავშირეობის დონემდეც ურთიერთობები. თეორიულად შესაძლებელია, პრაქტიკულად ამ ეტაპზე არ ჩანს ეს, მაგრამ ნუ ნახოთ 60 კვირაში შეიძლება რაღაცა გამოჩნდეს. ანუ ეხა იქ ვიცით რა არის, აი გრევის და იმის ფონზე თუ გახსოვთ ეხა ეს ზოგადად ეს იანვარში რო წარმოიშვა ეს მღელვარება და საპროტესტო მუხტი, ეს ხო მათ შორის იმით იყო განპირობებული, რომ შარშან ივნისში 12 დღიანი ომი ირანმა წააგო. ხელისუფლება კი ასე ვთქვათ შიდა აუდიტორიაზე ცდილობდა ეს როგორც მოგება ისე გაესაღებინა, მაგრამ ვერ შეძლო, ანუ იმიტომ რომ რაც არ უნდა დახშული ის იყოს, ახლა მაინც ინტერნეტია, ხალხი რაღაც გებულობს, არის იქ პროგრესული ახალგაზრდობა, ძალიან დიდი ნაწილი. ახალგაზრდებში განსაკუთრებით უკვე ნაკლებად პოპულარული არის ეს რაღაცა და უფრო სეკულარული ისინი და ამიტომ ეგენ იძლევიან გარკვეულ იმედს, თუმცა ნუ აი ნახოთ რა. კი ბატონო